ვარ, ძალიან გახარებული ვარ, ეს უკვე ძალიან ბევრჯერ მოხდა, რაც მართლა დაიწყო ეს აქტივობა და დაჯილდოვება. ჩვენ ყოველთვის ვლიდერობთ ჩვენი კომპანია და ძალიან ბედნიერები ვართ და ძალიან დიდი მადლობლები ვართ, რომ ყოველთვის გვირჩევს საზოგადოება და ვლიდერობთ აი ესე უპირობოდ. მოგესალმებით. ძალიან საინტერესოა. ზოგადად ვთვლი, რომ ნებისმიერი მიღწევის დაფასება ძალიან მნიშვნელოვანია და ვფიქრობ, ეს არის მხოლოდ დასაწყისი. ისეთი კომპანიებისთვისაც კი, რომლებიც უკვე ნახევარი საუკუნე შეიძლება იყვნენ ბაზარზე. მინდა რომ ყველამ ყოველთვის გააგრძელოს განვითარება და ნებისმიერი ჯილდო აღიქვას როგორც კიდევ ერთი ნაბიჯი მრავალი სხვა ნაბიჯისთან. მადლობა. კომპანია კუზ მოტორსისთვის Golden Band-ი ეს არის ძალიან დიდი წარმატების ნიშანი. სხვათა შორის ჩვენმა კომპანიამ ძალიან მოკლე დროში შეძლო, რომ მომხმარებლებისთვის საკმაოდ ცნობადი, საკმაოდ საიმედო და საყვარელი ბრენდი ყოფილიყო. ჩვენთვის ეს აღიარება არის ძალიან დიდი სტიმული იმისთვის, რომ საკმაოდ უფრო მტკიცე და ისეთი ნაბიჯებით ვიმოძრაოთ შემდეგი წარმატებებისკენ და შემდეგი მიზნებისკენ. მე მინდა ძალიან დიდი მადლობა გადავუხადო ჩვენი კომპანიის დამფუძნებელს და გუნდის თითოეულ წევრს, რადგან ეს დღევანდელი აღიარება მათი ძალიან დიდი შრომის შედეგია. დიდი მადლობა. კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა, ჩვენთვის ძალიან ღირებულია ეს ჯილდო და ჩვენი მომხმარებლის არჩევანი იმის ნიშანი არის სწორი მიმართულებით ვითარდებით და ჩვენს მომხმარებელს კიდევ უფრო მრავალფეროვან ყველის ასორტიმენტს შევთავაზებთ მომავალში. მადლობა. ეს ჯილდო ჩვენთვის ალბათ დიდი მოტივაციაა, რომ მომავალ წელს უკეთესი და უკეთესი და მეტი ხარისხი შევთავაზოთ მომხმარებელს. მადლობა ისევ და ისევ ოქროს ბრენდს, იმისთვის რომ არიან, და მადლობა უმბალის ყველა გუნდის ყველა წევრს. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა. Golden Brand-ის ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ Solaris მრავალი ასპექტური მიდგომა გააჩნია, ესე რომ ვთქვათ, ის რომ მომხმარებლის სანდოობა მოვიპოვოთ. Golden Brand-ი ერთ-ერთი ამ ასპექტთაგანია, რაც ჩვენთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანია და ყოველთვის ვიბრძოლებთ, რომ ამ ჯილდოს ღირსეული მფლობელები ვიყოთ. დიდი მადლობა. ჩვენ გვქონდა ერთი კამპანია, რომელიც სლოგანად გადაგვექცა. ბედნიერება B ასოთი იწყება. და რეალურად ის, რასაც ზეთი აკეთებს, არ არის მხოლოდ საკვები, იმიტომ რომ ის ემოციებიც მოყვება იმ საკვებს, იმ კარგ საკვებს, რომელსაც ვაკეთებთ და რეალურად ეს პროდუქტი არის უფრო მეტი ვიდრე ზეთი და ბედნიერება იწყება ბასოთი. ასე რომ ჩვენც ძალიან ბედნიერები ვართ, რომ აი ამ ყველაფერს ახლა ერთად ვიზიარებთ და ეს ბრენდი არის იქ, სადაც უნდა იყოს. ჩვენთვის უდიდესი პატივია, რომ მეოთხედ მოგვეცა საშუალება ამ ღონისძიებას დასწრებოდით და მეოთხე ჯილდო ეკუთვნის ჩვენ გუნდს, ჩვენ მომხმარებლებს, ჩვენ თანამშრომლებს და ყველას, ვისი შრომაც დგას ამ ჯილდოს უკან. ამიტომ ვულოცავთ კიდე ერთხელ Golden Brands იუბილეის და წარმატებებს ვუსურვებთ ყველას. მადლობა. ბედნიერი და კმაყოფილი ვარ, გამომდინარე იქედან, რომ ხალხი ირჩევს რეჯიას, ნამდვილ იტალიურ პასტას, რომელიც საქართველოს ბაზარზე 10 წელზე მეტია, ბაზრის ლიდერია, ვფლობ ძალიან დიდ უპირატესობას სხვა კონკურენტებთან მიმართებაში, რაც დამსახურებაა როგორც ხარისხის, ასევე იმ გუნდის, რომელი გუნდიც მუშაობს ამ ბრენდის განვითარებაზე საქართველოში. ჩვენი კომპანიისთვის Golden Brand-ი არის უდიდესი სტიმული. ეს წარმატება ეკუთვნის ჩვენი გუნდის თითოეულ წევრს, რომელიც ყოველდღიურად მუშაობს თავდაუზოგავად, რომ ჩვენი პროდუქტი იყოს საუკეთესო. მადლობა Golden Brand-ს. ძალიან ბედნიერი ვარ, რა თქმა უნდა, თუმცა გარდა ბედნიერებისა, ჩვენთვის ეს პრიზი არის ძალიან დიდი სტიმული, რომ გავხდეთ უფრო მეტად ხელმისაწვდომი, უფრო მეტად ჯანსაღი და უფრო მეტად მორგებული მომხმარებლებზე. უღრმესი მადლობა.